შეგვიძლია თუ არა ვიყიდოთ მანქანა აუქციონზე ცუდი დოკუმენტებით. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია. აუქციონზე მანქანები იყიდება სხვადასხვა ტიპის დოკუმენტებით. არის დოკუმენტების ტიპი, რომლის ექსპორტიც თუ დამატებით დოკუმენტი არ შედგა, არ შეიძლება. ასევე არის მანქანები, რომლებსაც არა აქვს ეგრეთ წოდებული ტაიტელი, როგორც ჩვენთან ტექ პასპორტი, ესე ვთქვათ. ასე რომ ნებისმიერი მანქანის ყიდვა შეიძლება აუქციონზე, ჩვენ ვებგვერდზე, სადაც არის კალკულატორი, იქვე არის განთავსებული ველი, რომელიც შეამოწმებს ვარგისია თუ არა დოკუმენტი ექსპორტისთვის. შეგიძლიათ დოკუმენტის დასახელება დააკოპიროთ, გადახვიდეთ ჩვენ ვებგვერდზე, მოძებნოთ ველი, ჩაწეროთ იქ დოკუმენტის დასახელება და სისტემა ავტომატურად დაგიწერთ ვარგისია თუ არა ეს დოკუმენტი ექსპორტისთვის. კითხვები თუ რამე გექნებათ დოკუმენტებთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დასვათ კომენტარებში, ასევე დარეკეთ ტელეფონის ნომერზე და გაესაუბრეთ ჩვენ მენეჯერებს. მე ბაჩი ვარ გორდეზიანი, ჩვენ ვართ კომპანია 2M Cars. მანქანები ჩამოგვყავს ამერიკიდან, იაპონიიდან საქართველოში. ჩემი პროფილის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, ბევრ საინტერესო ვიდეოს ნახავთ.